ჩვენი წარმოდგენია მეღვინეობა რთველისი ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანია, რომელიც აწარმოებს ქართულ, ტრადიციულ, ქვევრის, კლასიკურ და ცქრიალა ღვინოებს. წარმოგიდგენთ რთველისის პრემიალური ღვინოების კოლექციას, რომელიც გამოირჩევა უნიკალური გემოვნური თვისებებით და თითოეულ წარმოდგენილ ღვინოს მოპოვებული აქვს არაერთი ოქროს მედალი საერთაშორისო გამოფენებზე. Გადასარევი. Მოკლედ, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან საქართველოს საფეხბურთო ეროვნული ნაკრების ძალიან დიდი გულშემატკივრები. Ყველას ვერ დავტევდით, ამიტომ ორი მათგანი ავარჩიეთ. თხოვთ, მივესალმოთ აფიქ ნოვრუზოვი და საჰილ დენიზი. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ახართ? ძალიან კარგი. შენ როგორ ხარ? კარგად, დიდი მადლობა. ესე იგი, მაგამედ ნაიბოვი, რომელიც არ გამოვაცხადე და არ შემოდიოდა. მაგრამ ეს ადამიანი დაგვეხმარება თარგმანში, რომ ერთმანეთთან კომუნიკაცია კარგად დავამყაროთ. რა თქმა უნდა, ამიკოსთან ერთად, ამიკოს დაგვეხმარება. Მოკლედ, ქართულად გვიჭირს საუბარიო ბიჭებმა და რა ვიცი, ისეთი სიმღერა იმღერეთ ქართულად და ისე მაგრად იმღერეთ, რომ მთელი საქართველო ამღერეთ და რა ვიცი. ამიტომ მადლობა ჩვენს ფეხბურთელებს, რომ რა თქმა უნდა ევროპის ჩემპიონატზე გავიდნენ და მადლობა კიდევ იმისთვის, რომ თქვენი თავი გაგვაცნეს, რომ თქვენ იმღერეთ. მიყვარხარ საქართველო. დიდი მადლობა. ესე იგი, ქართულ, აზერბაიჯანულ ენაზე არის თქვენი სიმღერა დაწერილი და შესრულებული. ხო და კი ვიცოდით, რომ ქართულად რა მაგარია, რა კარგად ჟღერს, რომ საქართველო ევროპის ჩემპიონატზეა, მაგრამ თურმე აზერბაიჯანულადაც რა მაგრად ჟღერს, ხო? ყველა ენაზე სასიამოვნო მოსასმენია. ორივენი მომღერლებს გულისხმობ მარნეულიდან ბრძანდებით. კი ბატონო. და ეხლა დავიწყოთ, ვისი იდეა იყო, ვისია ტექსტი, როგორ გადაიღეთ კლიპი და ასე შემდეგ. იდეა თახმელიათ. აა, ხო, გაიგე, ხო? ვიცი ქართულ. და ცოტა ვიცი. იდეა ქიმზე იდეასა და? მე იდეამზე ქიმზე გურდუხ. ორივე სიდეა და. ვითამიზე აი თაზ მოხსნაშთიქ. ბიზ ვუნა. აი ჩვენ მინდოდა ყველაზე დავზე რო საქართველოს. ბიზ გვეზდირდი კი სონუნჯი პენალი ნათარ ვურსუნ. პენალი ვურან ქიმი და მახნი ჩიტი. ო, ჩვენ მე. აი გენაცა. აი გე, ხო? გასაგები. Penal. საქართველოს გამარჯვებას. ვა, რა მაგარია. ამიკო, რამის კითხვა ხო არ გინდა ბიჭებთან? ნასანსა ნავი. აი, სა. ჯოქსავე. ჯოქიმ, ჯანუმ, აშკუმ. Yollarını teydin. Bombaşım. Süper yollarımız var. Mükemmel. Evet, çok güzel anlar. Sağ ol ben. Evet, evet. Boyç, boyç, boyç. Sağ ol, sağ ol. Kayın ara. Rara gitkiniz. Ara o tkoyun benze o gizde bir de gansak utrebi toşen mom çonkharo. Aşe gitkiniz mi? Kargi, ho, kargi. Tkoyun simgeraşi biçebu ari aseti teksti. Bagebi da venahebi. Ეს ლამაზი მთადა მდელო, მიყვარხარ და მეყვარები, ჩემო კარგო საქართველო. საქართველო! ან რა გამოდის თან გამარჯვებაზე მღერით ნაკრების და თან მარნეულში თქვენს ბაღებს და ვენახებს უკეთებთ პიარს და რეკლამას, ხო? კი, კი, აბა. მალე, კი, კი, კი. აბა რა, კი, ესმის ყველაფერი. კი, რა თქმა უნდა. ისეთი სიმღერა დაწერეთ, რომ ჩვენ აი ნიკოს ბენდი და ჩვენი გუნდი პირობას ვდებთ, რომ აზერბაიჯანი რო გავა ევროპის ჩემპიონატზე, მე ერთი სიმღერა ჩვენზია რა. ერთად, ხო მართლა ჩვენი ბენდის წევრებს გაგაცნობთ. ეს არის მანუ მურგულია. მუჩოგეკ ზგაბი. მუჩორეკ. მუჩორეკ ზგაბი. ჯგირო, ჯგირო. ხო. ეს არის ამიკო. Necesan kardeş? Ha, iyiyim abi, iyiyim. Teşekkürler. Sen nasılsın? İyiyim de. Çok sağ ol. Მეგობრები, სულ მეუბნება, რომ აზერბაიჯანული და თურქული ვიციო და მართლა იცის თუ მატყუებს? იცის ეს ფენი? იცის, ხო? თურქული ძალიან იცის. თურქული. აა, ხო. აზერბაიჯანული. რა გითხრათ? Dedi ki, aynı akına kim pulumuzu köçürsün? Twist bolomde maça çıkıyor. Ay, artsmeni, abi, rakçı. ყველასთან ხوار შეიძლება ამის ლაბარაკი. კარგი რა. ახალი ჩამოსულები არიან, ჯერ დახარჯული არ ექნება. კარგი, მოსირცხვილია. აფი,
ესე იგი, ვინც არ იცით, არც მე არ ვიცოდი და ძალიან საინტერესო ამბავია, რომ საფრანგეთში, გერმანიაში, იტალიაში და მონაკოში ცხოვრობდი. კი ბატონო. კი ბატონო, რა მარტივად მითხრა და ამ ყველაფრის მერე მაინც დაბრუნდი საქართველოში. კი. დონდონ საქართველოს თანადენ. და რა არის ესეთი განსაკუთრებული საქართველოში და მარნეულში, რომ აქ დაბრუნდი? საქართველოს და მარნეულში ძალიან ამიდორი. კიდრი. აფიქ ასევე შენი ზედმეტსახელია ნატო. კი ბატონო. ნოვრუზოვ აფიქ თოფიქ ოღლე. ესე იგი ევროპაზე გავედით და ნატო გვიმღერის. ხო და რა შრება ეს ფეხბურთი ხედა და გამარჯვება, ხო? მეგობრებო, თქვენ გერმანიაში თუ მიდიხართ? კი, კი, აბა. და მე სადაპირებ წასვლას? ბუტუს თან ვრჩევით. Let's go. ბუტუს თან ვრჩევით. Let's go. მარნეული, let's go. მარნეული, let's go. ხელი მარნეული და მაგ ბუდუ. ბუდუ მოდიან, ბუდუ. ბუდუ, მარნეული. გერმანია წევ, მეგობრებო, მოკლედ ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ. მადლობა თქვენ. მადლობა მართლა იმ სიმღერისთვის, იმ კლიპისთვის, რაც თქვენ შექმენით, იმიტომ რომ ძალიან აქტუალურია, მიება ჩვენი ნაკრების გამარჯვებას და მადლობა ამ პატივისცემისთვის, რა თქმა უნდა. ხო და შემდეგ სტუმრობაზე მხოლოდ თარჯიმანთან ერთად კი არა. თქვენი პირადი ძღოლით დაცვით უნდა მოხვიდეთ და ახალი სიმღერა უნდა გქონდეთ, რაც თავარია, რომ საქართველოს ევროპის ჩემპიონია. ბრავო! ბრავო! Ben bir daha söz demek istiyorum, əlavə demek istiyorum. Ben möcüzəyə inanan insanam ve ben inanıram ki biz ilk önce bu gruptan çıkacak. Bak bu sözü deyirəm, deyirəm, keçəc kuta, bu gruptan çıkandan sonra mükemmel, yani bu yadlarını salsınlar. Ha, ertesi ismini de durum, მოვიგებთო, ვეჭველიო, ეს საქართველოს პირველი იქნება. აჰა. ვა. მოვიგებთო. ეს ბურუფთან ჩხაჭი მიჩამალვა. სხვა რა თქვა, ერთი შენ მითხარი, აბა? მართალი თქვა, რას თქვა ძმა? მართალი თქვა, ხო? საქართველოს ევროპის ჩემპიონი და გახდი. ღვინოსთან როგორ ხართ? ღვინოსთან მე არ სვამ. ამ ბიჭებმა შეიძლება ცოტა-ცოტა გასინჯვა. თქვენ სამეგობროში არავის უყვარს? კი, როგორ არა. მე მასე მითხარი შეგაი ადამიანო, თელისის ღვინოები უნდა გაგატანოთ საჩუქრად. საო. ერთი, ორი, აგერ შენც გულს ადაკვირდა და ამის სანაცვლოდ თქვენი ის არაჩვეულებრივი ნომერი ახლა ჩვენთან უნდა შემოგთავაზო. Everybody საქართველოს გოუმარ!
yazın yüreğisen, gereği sen sevinirsen, ölçelerin sırasında tarihansan sesinirsen, sene bağlı yazılır her kuş sözlerim çalamlarım, her setrimde her misramda adın adır salamlarım. Sahil Denizi'de karşısak utrebuli matloba ansambli Lomisi.